გამარჯობათ. დღეს ვაგრძელებთ გადაცემას ფაზის აკადემიის კვლევები. მე გახლავართ გია კვაშლავა, ფაზის აკადემიის პრეზიდენტი. დღეს როგორც წინა გადაცემაში შეგვირდით, მოვიწვიეთ ქალბატონი მედია ბენდელიანი ასოცირებული პროფესორი სტოკჰოლმის სახელმწიფო უნივერსიტეტის და ფაზის აკადემიის წევრი. და გვინდა ვისაუბროთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. საკმაოდ ცნობილი თემა არის ყოველ შემთხვევაში ვეფხისტყაოსნისა და სოსინეს წინასწარმეტყველურ ნაშრომებზე. ამ საკითხებს ბევრი ქართველი მეცნიერი შეეხო, ასევე უცხოელებიც სხვადასხვა მოსაზრებები გამოითქვა, მაგრამ ქალბატონ მედია ბენდელიანსთან საუბარის დროს ჩვენ კიდევ გავარკვიეთ, რომ არსებობს ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც არ არის გამოტანილი. საერთოდ სიტყვა გაშიფრვა, მოგეხსენებათ ეს ფრანგული სიტყვა, გაშიფრვა არის ის, რაც ორიგინალში შეინახა თავად ავტორმა. აი ეს მთავარი იდეა გავაცოცხლოთ და ვაჩვენოთ შესაბამისი თანაპარალელური ლიტერატურის მიხედვით, ანუ გაშიფრვა მას ნიშნავს, რომ უნდა შედარდეს სხვა ნაშრომებს. ჩვენ ამ მხრივ მრავალი ქართველი მეცნიერი როგორც ვახსენეთ, ასევე გვყავს ჩვენ ფაზის აკადემიის წევრი ქალბატონი ანა მესხი, ამ მიმართულებით საკმაოდ კარგი პროდუქტიული ნამუშევრები აქვს შექმნილი და მის გადაცემებს თქვენ უყურებთ ამ ტელევიზიაში, ქართულ ტელევიზიაზე. და ჩვენ დღეს გვინდა ვისაუბროთ სწორედ ამ თემებზე. განსაკუთრებით გვინდა გავეხსენოთ ბატონი რამაზ ბადარიძე, შესანიშნავი ქართველი მეცნიერი, მისი წიგნი ქართული ასომთავრული, რომელიც მე როცა სკოლაში ვსწავლობდი, ბავშვი ვიყავი, მაშინ გამოვიდა ეს წიგნი. განსაკუთრებით იმიტომ მახსოვს, რომ ეს წიგნი არის ნაგადულის გამომცემლობამ დავეშთა და ეს თემები მე ძალიან მხიბლავდა. ამ მიმართულებით მეც მქონია რაღაც ფიქრები, მაგრამ არ გავაგრძელებ მუშაობა. ქალბატონი მედია, მადლობა რომ მოგზანდით დღეს თქვენ ჩვენი სტუმარი ბრძანდებით და გვინდა თავისუფლად ვესაუბროთ ამ თემებზე. თქვენ როგორც გსურთ, ისე ავაწყოთ ეს საუბარი. დიდი სიამოვნებით, კიდევ მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ ვაგრძელებთ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ, რომ უახლესი ისტორიის მიმართულებით მუშაობდით და შევჩერდით უკრაინის ავტოკეფალური ეკლესიის, სამი ეკლესიის რეგისტრაციაზე უკრაინაში და ამით დავასრულეთ. მე არ გავაგრძელებ ახლა ამ თემაზე ლაპარაკს, მაშინ მე ვთქვი, რომ 2009 წელს ამ წიგნის გამოცემის შემდეგ მე სულ სხვა მიმართულებით დავიწყე მუშაობა და ეს საკითხები შეეხება ქართული ასომთავრულის წარმომავლობის საკითხს და მისი სახელმწიფების საკითხს, ასევე სახელმწიფებას რუსთაველი მოიხმარს ამ სიტყვას და მეც ასე წარმოვთქვა ხოლმე, როგორ მოხდა ამ ამბანის სახელმწიფება იბერიის ქვეყანაში. უნდა წინასწარ აღნიშნო, რომ ამ საკითხებზე უამრავი ლიტერატურა გამოქვეყნებული, ვის არ უმუშავნია, განსაკუთრებით ქართული ასომთავრულის წარმომავლობის საკითხი ეკუთვნის ივანე ჯავახიშვილს ქართული პალეოგრაფია, რომელიც დაწყებული საქმე განაგრძო ბატონმა რამაზ პატარიძემ და ბრწყინვალედ დაასრულა 1980 წელს და ამით პალეოგრაფიული კვლევები ფაქტობრივად დასრულდა.
დასრულდა რა მას ჰქონდა გამოთქმული მოსაზრება რომ ასომთავრული წარმოშობილია ფინიკიური დამწერლობის ნიადაგზე მისი ერთ-ერთი განშტოება და ასე შემდეგ ქართული ასომთავრული თავის თავში მოიცავს სემური, ბერძნული და ქართული ანბანური ჯგუფების ერთებას 35 ასონიშანი და მე-4 საუკუნეში დაემატა ჰაე ასონიშანი ამის საწინააღმდეგოდ გამოთქმული იყო მოსაზრება გამყრელიძის მხრიდან რომ ქართული ასომთავრული არა ფინიკიურიდან არამედ ბერძნულიდანაა წარმოშობილი და ეს დისკუსია ფაქტობრივად მიმდინარეობს დღესაც მაგრამ რას ამბობს ამაზე ქართული წყაროები ამაზე არავის უმუშავნია რა გაგებით ერთადერთი წყარო რომელიც მეტყველებს რომ თითქოს ფარნავაზმა შექმნა ფარნავაზ მეფემ ქართული ასომთავრული და ეს ფარნავაზი იყო პირველი მეფე ქართლში ქართლოსისა ნათესავთაგანი ამან განავრცო ენაი ქართული და აღარა იზრახებოდა ქართლში სხვა ენაი თვინიერ ქართულისა და ამან შექმნა მწიგნობრობაი ქართული ივანე ჯავახიშვილმა და კორნელი კეკელიძემ ორივე კოლექციონერებმა გამოთქვეს თვალსაზრისი რომ ფარნავაზი როგორც ასეთი არც პოლიტიკური ფიგურა არც მეფე იგი ლეონტი მროველის მიერ შექმნილი ლეგენდარული სახეა და ამიტომ ზოგადად ამ ცნობას ჩვენ არ ვენდობით და საქმე ის გახლავთ რომ ორივე მეცნიერმა თავიანთი გამოთქმული თვალსაზრისი არ დაასაბუთეს, დატოვეს ღიად. და თითქმის არავის არ უკვლევია შემდეგ და არავის არ დაუწყია ძიება, რატომ დარჩა ჯავახიშვილი და კეკელიძის მხრიდან დაუსაბუთებელი ეს თავიანთი თვალსაზრისი. აღნიშნულ საკითხზე გააკეთა არაჩვეულებრივი კვლევა პროფესორმა თამაზ ჩხენკელმა და მან სეპტიმალური რიცხვითი მნიშვნელობების საფუძველზე სცადა დაედგინა ქართული ასომთავრულის წარმომავლობის საკითხი იმუშავა ძალიან და ფუნდამენტური შრომა დატოვა მაგრამ თამაზ ჩხენკელს დარწმუნებული იყო რომ ფარნავაზი ნამდვილად ისტორიული ფიგურაა, ნამდვილად ამბანის შემქმნელი. მოკლედ ქართულ ისტორიოგრაფიაში მრავალი სახის თეორია არსებობს ქართული ასომთავრული წარმომავლობის შესახებ და მრავალ თქვათ თეორიათაგან არც ერთი არ არის დასაბუთებული. გარდა რამაზ პატარიძის ქართული ასომთავრულისა რატომ თუ მეცნიერთა მხრიდან ამაზე კვლავ პოლემიკა მიმდინარეობს და ჩვენ რატომ უნდა ვფიქრობდეთ რომ ამ საკითხში რამაზ პატარიძეა ვთქვათ გამოკვეთილი მეცნიერი რა გაგებით ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობა დავიწყეთ წყაროებით ძველი ქართული წყაროები მისი ნარატიული წყაროებით და პირველ რიგში მოქცევა ქართლისა. ახლა რაშია საქმე? ჯავახიშვილმა როგორც თვითონ აღნიშნავდა რამდენადაც მან ლეონტი მროველი არ მიიჩნია იმ ავტორად, იმ ისტორიკოსად, რომელიც ობიექტურად ასახავდა ისტორიას
ამბობდა რომ ესე იგი ჩვენ ამ წყაროს იმიტომ არ ვცნობთ რომ ყველა ამბავი ფარნავაზთან დაკავშირებით არის ლეგენდარული ესე იგი აქ ფარნავაზის სიზმარია აქ ფარნავაზის განძის პოვნის ამბავია ნადირობის სცენა მისი მამისა და ბიძის სახელები ჩანს და ნუ ყველანაირად დაწუნებული აღმოჩნდა და ბოლო სხვა დროის მეცნიერებმა ამ საკითხში მხარი დაუჭირეს ჯავახიშვილმა აღნიშნა რომ წყაროებიც რომლითაც სარგებლობს ლეონტი მროველი არც ისინი არ არის სანდო რა გაგებით იმ გაგებით რომ თითქოს მოქცევა ქართლისაიში ერთი სიტყვითაც არ არის ნათქვამი საუბარი ქართული ასომთავრულის შესახებ და საიდან უნდა მოეტანა თქვათ მას ლეონტი მროველს თავის ცხოვრება ქართულთა მეფეთა და ნათესავთა მათ შემოკლებულად მეფეთა ცხოვრებაში ეს ცნობაო ესე იგი ამით იმის თქმა გსურს რომ ჯავახიშვილმა დაიწუნა ლეონტი მროველის ეს ცნობაც და ზოგადად წყარო წყარო ერთადერთი არის ლეონტი მროველისა მოქცევა ქართლისა რომელიც შემდეგ ქართლის ცხოვრებაში შეტანილი იქნა დამატების სახით და იქ გრძელდება ეს საკითხი ახლა რამდენად სანდოა წყაროები ამის გადამოწმება საიდან დავიწყეთ და რა მიგვიყვანა ჩვენ ასომთავრული კვლევისთვის მცხეთის იმ არქეოლოგიურ გათხრებთან რომელმაც დაადასტურა რომ აქ უძველეს დროში მე-5 საუკუნეში ძველი წელთაღრიცხვით უკვე არსებობს შემოტანილი იერუსალიმიდან შემოტანილი ქართული დამწერლობა კი არა ზოგადად ბიბლიის სადამწერლობო სისტემა და ეს სისტემა რომელიც კვლევით იშიფრება ჩვენ დავიწყეთ მოქცევა ქართლისა ნინოს ცხოვრების შესწავლით ნინოს ცხოვრების შესწავლა რომ დავიწყე ამ საკითხმა მიმიყვანა იქამდე რომ თავად შემესწავლა ნინოს წარმომავლობა წმინდა ნინოს წარმომავლობა წყაროს მიხედვით გარეგანი ლოგოსით ჩანს რომ ის ებრაელი ქალია რომელიც შემოდის ქართლში იერუსალიმიდან ჯერ მცხეთში სომხეთში შედის და სომხეთიდან შემოდის ქართლში ამ კვლევებმა ეს კვლევები გამოვაქვეყნე და შემდეგ როდესაც უკვე შევხედე რომ საქმე ისე არ არის როგორც მე მეგონა გადამამოწმე და დავიწყე კვლევა იმის მიმართულებით თუ რას ამბობდა არქეოლოგიური მასალა 2002 წელს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის საკურთხევით არქეოლოგმა გურამ ყიფიანმა დაიწყო გათხრა მცხეთის დედათა მონასტრის ქვედაფენებში გავიცანი ამ მასალებს და აღმოჩნდა რომ ეს მასალები მიანიშნებდა იმას რომ აქ ტაძრის ადგილზე სადაც დღეს წარმოდგენილია მცხეთის დედათა მონასტერი მირიანის ბაზილიკის აშენებამდე დასტურდება დიდი გრანდიოზული თოლოსის მაგვარი შენობა ჩვენო ბატონი ეს არის გრანდიოზული შენობა რომელიც ინახავს საცავი არის ეს კვლევები აჩვენეთ ეკრანზე მე ჩვენ აი ეს ამ გათხრებით დადასტურდა რომ
წმიდა ნინოს მისვლის ადგილი უბრალო მაყლოვანი არ ყოფილა. როდესაც აღწერს ამას გურამ ყიფიანი ამ ადგილს, აქვე ნაჩვენები არის კვადრები. კარგად ვაჩვენებთ, კარგად, აი. თუ ჩანს კარგად, აი ეს კვადრები. დეტალები გამოყენებული ბაზილიკის ბურჯისთვის. აი ეს დეტალები. ეს ყოფილა გრანდიოზული შენობა. აი ეს დეტალები. ეს ბატონი ყიფიანის ნაშრომები. ბატონი ყიფიანის ნაშრომებში დადასტურდა. ეს შემთხვევით და ეხლა უნდა ამ თემაზე ვისაუბროთ. შეიძლება უამრავი აღმოჩნდა. ახლა რაშია საქმე? ფაქტობრივად ბატონი გურამი დაინტერესებული იყო, აქ უნდა ეპოვნა მეფის მირიანისა და ნანას საფლავები. გათხრება აჩვენა, რომ ამ ადგილზე დადაბლდა ქვემოთ, აიღო იატაკი, ეგზარქოსის პერიოდის საფლავები გაწმინდა და რომ ჩავიდა ცოტა დაიწია დაბლა, ნახა რომ აქ მირიანის ბაზილიკის საყრდენი ბურჯები ეყრდნობა ამ დაშლილ დიდ გრანდიოზულ სინაგოგას. ფაქტობრივად სინაგოგას, იმიტომ რომ წყაროს მიხედვით აქ ებრაელები არიან, ამ ადგილზე ლოკალიზდება და მცირე და დიდი სინაგოგები ერთმანეთის პირდაპირ დგანან. წყაროს მიხედვით. ეს არის სვეტიცხოვლის ტაძრის ქვედაფენა და მეორე არის დედათა მონასტრის ქვედაფენები. ეს მოულოდნელი იყო, ძალიან მოულოდნელი იყო ბატონი გურამ ყიფიანისთვის, იმიტომ რომ ის სხვა რამეს ეძებდა და არ აღმოჩნდა აქ, სადაც სვეტია მითითებული წყაროში, რომ აქ მირიან მეფეს და ნანა დედოფლის საფლავები უნდა იყოს, ეს არ ჩანს, მაგრამ ამოთხრილი არის ადგილი და შემდეგ ქვაღორღით არის შევსებული, რაც იმაზე მეტყველებს, რომ გადაადგილებას ჰქონდა ადგილი, ან რაღაც მოხდა. მნიშვნელოვანი, რატომ დაინგრა შენობა? ის რა ქვია, ეს ბატონი გურამის ნაშრომში არის აღნიშნული, რომ სანამ ქართული საეკლესიო დაძრები არ შედებოდა, იქამდე ებრაელების ნაშთები იყო აქ? დიახ, ახლა იმ ადგილზე წყაროს მიხედვით საუბარი არის, რომ წმინდა ნინო მოვიდა ებრაელების ბაგინში და შევიდა აქ. თავად წმინდა ნინო ებრაელი იყო წარმოშობით? საქმე ის არის, რომ აი ჩვენ საიტკენ მივდივართ, საქმე ის არის, რომ მე მგონია, რომ ახლა მნიშვნელოვანი საკითხი რაც არის ბატონო დია, ცოტა განსხვავებული აზრია, ხა ჩვენ ტელემაყურებლებმა ცოტა სხვა რამე იცის. აი სხვა რამე რომ იცის, იმიტომ კაბადოკიელია, ჩვენ სხვა ნინო კაბადოკიელია, შემოვიდა მცხეთიდან სომხეთში, ჯერ მერე სომხეთიდან ფარავნის გავლით შემოვიდა მცხეთაში, აქ განკურნა ნანა დედოფალი, მეფე და პროფესიონალი ისტორიკოსი. მაგრამ ჩვენ რა გვინდა ახლა ვთქვათ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ როდესაც გავაკეთე ნაშრომი, აღმოჩნდა, რომ ეს ისე არ არის, საქმე წყარო დაწერილია ორ დონეზე. ამიტომ ეს გავშიფროთ ეხლა რომ ტელემაყურებელმა კარგად გაიგოს, რომ რასთან გვაქვს საქმე. თქვენ ბრძანდებით პროფესიონალი ისტორიკოსი, პროფესორი, ასოცირებული პროფესორი და როგორც პროფესიონალს გეკითხებით, ეხლა ჩემთვისაც უცნაურია ეს და საუბრები ეხლა რასაც ვისმენმე. ახლა რომ გაიგოს ტელემაყურებელმა რაშია საქმე. ნახე რომ ეს გათხრების მასალები შევაჯერე იქეთ და თვითონ გურამ ყიფიანი ამბობს, რომ ეს ასე აღარ უნდა იყოს ეს საქმე, რამე თუ
აქ მაყვლოვანი, სადაც წყარო მეტყველებს, რომ მაყვლოვანი იყო და წმინდა ნინო 6 წელი აქ თავს აფარებდა, ეს ტერიტორია მთლიანად მაყვლოვანით ყოფილა დაფარული და ეს ტაძარი საიდან მოვიდა, ეს პატარა ტაძარი არ არის, ძალიან დიდი ტაძარია. აქ არ ელოდება ის ტაძარს და რომ ჩავიდა და ნახა საყრდენები და ძალიან დიდი გრანდიოზული შენობის ნაშთები, იქვე დასვა კითხვის ნიშანი, რა შენობა ეს საკულტო შენობა, რას ემსახურებოდა. აი ამის კვლევა დავიწყე მე და აი საინტერესოა. ამით მივედი იმ დასკვნამდე, რომ მომეძებნა ნინოსა და ნინოს სახელის სხვა რომელიმე წყაროში. ასეთი წყარო არ არსებობდა. წყაროში რაც გულისხმობ, ქართული წყაროების გარდა სხვა ენაზე დაწერილს გულისხმობ? დიახ. იქ კოპტური ისენი არის, კოპტურუ ნინოს ცხოვრებაში ნინო თეოგნოსტად მოიხსენიება, ქართულში ნინოთ, ბერძნულში ნუნეთი, ეს ბევრ რამეს ეჭვს აღძრავდა და ამ მიმართულებით კვლევამ მიგვიყვანა იქამდე, რომ აუცილებლად უნდა დამეწყო წყაროს გაშიფრვა. წყაროს გაშიფრვა არ აღმოჩნდა ადვილი, იმიტომ რომ მივხვდი, რომ წყარო იშიფრება ქართულიდან ქართულად და 2-3 დონეზე. წყაროში რას გულისხმობ? ქალბატონო მე სადაც ერთადერთი წყარო არის ნინოს ცხოვრება, სადაც ამ თემაზე არის საუბარი. ნინოს ცხოვრების რამოდენიმე ციკლი არსებობს, ესენი სხვადასხვა რედაქციები გადამამოწმე, არა ჩვეულებრივი კვლევები აქვთ ჩატარებული მეცნიერებს, მაგრამ ყველგან ჩანს, რომ ეს არის რეალური პირი. ახლა ძალიან დიდი ეჭვი გამოიწვია იმან, რომ იმაში მეფეთა ცხოვრებაში ჯავახიშვილი ამბობს, რომ ის ფარნაბაზი არ არის რეალური მეფე, აგერ ჩანს, რომ ეს რომ გავხედე უკვე და დავიწყე გაშიფრვა, უკვე აქ ქალის სახე თანდათანობით ენაცვლება კოდს, მაგრამ ეს რა კოდია ვერ დავადგინე. ამიტომ ჩემი მუშაობა წარიმართა ისეთ ტექსტში, რომელშიც ერთადერთ არის ნახსენები ახალი ნინო და ჰელენე დედოფალი. ეს გახლავთ იონეს ზოსიმეს რელიგიური ტრაქტატი. მე მას რელიგიური ტრაქტატი დავარქვი, რომელშიც ჩანს, რომ ნინო და ჰელენე დედოფალი არის დამწერლობითი სამების კოდები. ახლა თუ დამწერლობითი სამების კოდებია, მე უეჭველად უნდა მომეძებნა ისეთი სამეცნიერო კვლევა, რომელიც მოვიდოდა ავთენტურობაში ქებაიდა დიდებაის ტექსტთან. აღმოჩნდა, რომ ტექსტის გაშიფრვა სხვადასხვა მეთოდით პირდაპირ წაკითხვით არ ხდებოდა და ამიტომ ჩავანაცვლე კვლევა. კვლევა მიიღო ასეთი ხასიათი. როდესაც შევისწავლე ტექსტი იონეს ზოსიმეს ქებაიდა დიდებაი ქართულისა ენისაი, იქ უკვე გამოჩნდა, რომ დამწერლობითი სამება სემური, ბერძნული და ქართული ანბანური ჯგუფების ერთებით მოწყობილი და თვლის შვიდობით სისტემაზე აგებული ქართული ასომთავრულის შიფრ კოდები გამოიკვეთა. ამ შიფრ კოდების ახსნას დასჭირდა თანამედროვე კვლევების შეპირისპირება, ანუ შედარებითი მეთოდი.
ამიტომ იქ კვლევის დროს, როდესაც უკვე ამ ქებაიდა დიდებაის ტექსტზე მუშაობამ გამოკვეთა შემდეგი აზრი, რომ იოანე ზოსიმეს ქებაიდა დიდებაი ქართულისა ენისაი დაწერილი აქვს ორ დონეზე. გარეგანი და შინაგანი ლოგოსით, გარეგანი ლოგოსით ჩანს ის, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ, თითქოს ქართული ენით უნდა განიკითხოს უფალმა ღმერთმა მეორედ მოსვლის ჟამს კაცობრიობა, სინამდვილეში ამ ხილოს ჩანაცვლებამ, ამ ხილოს სიტყვას განმარტებამ მიგვიყვანა იმ დონეზე, რომ სამ დონეზე განმარტებით ეს არის სწავლება. სწავლება წამსის, სწავლება ბიბლიის. ახლა იოანე ზოსიმეს ეს რელიგიური ტრაქტატი ბიბლიის შიფრკოდებია, იმიტომ რომ ბიბლიაშია წარმოდგენილი ლაზარე და თავისი დები დამწერლობითი კუთხით, ამიტომ დამჭირდა კვლევა ბიბლიასთან მიმართებაში. აქ გამოიკვეთა მნიშვნელოვანი დეტალები, რომ განმარტავს იოანე ზოსიმე, იოანე სახარების ტექსტს, რომელიც ფაქტობრივად დაკარგულია და არ ჩანს. გადამოწმების შემდეგ ხელნაწერთა ინსტიტუტში, როდესაც გადამამოწმე ეს შატბერდის კრებული, აღმოჩნდა, რომ ლექსიკონი, რომელიც დაწერილი აქვს შექმნილი აქვს იოანე ზოსიმეს და მის სულიერ ძმას გიორგის 4000 მარაგით შედგენილი ლექსიკონით არის დაწერილი და 4000 მარაგით განიმარტება ეს ტექსტი. მაგრამ მე როგორ უნდა დამემტკიცებინა, რომ იქედან არის ეს აღებული, ეს გასაშიფრი მასალა, რომ ქართულიდან ქართულად უნდა განიმარტოს ეს ტექსტი, მივედით იმ დასკვნამდე, რომ ამ ტექსტის გაშიფრვა სხვა მეთოდით არ შეიძლებოდა, ამიტომ აღმოჩნდა შარშან, როდესაც კრისტის აუქციონზე გაიყიდა ერთ-ერთი ხელნაწერი და ეს ხელნაწერი შემოტანილი იქნა. ბიძინა ივანიშვილმა შეიძინა 1,000,000 ფუნტად და ოქროს ფონდში დაიდო. ამიტომ დავინტერესდი მე ამ ხელნაწერით და მუზეუმის თანამშრომლების თანდასწრებით შესული ვიყავი, დავათვალიერე ეს ხელნაწერი და ჩემი კვლევა დაემთხვა იმ აზრს, რომ იოანე ზოსიმეს ეს ხელნაწერი გადაწერილი აქვს ჯერ არამეულ ენაზე და შემდეგ გადაწერილია ქართულ ენაზე და ეს არის პალიმპსესტი, რომელიც დასტურებს იმას, რომ და სახარებასა შინათავსა, ხოლო მათეისა წერილი ზის, რომელი ასოია და ყოვლადვე იტყვის 4000 მარაგსა. მოჩნდა, რომ ჩვენი კვლევა ავთენტურობაში მოვიდა ამ ძეგლის კვლევასთან და ეს არამეული ტექსტი გადაფხეკილი დღეს იკითხება და აღინიშნა, რომ ამ ტექსტზე მუშაობენ დღეს გერმანელები და ცოტა ხნის შემდეგ ისინი თავიანთ დასკვნას დადებენ და მე მექნება საშუალება იმისა, რომ ჩემი კვლევა იოანე ზოსიმეს ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისაი და ჩემს მიერ გაშიფრული კოდები მოვა ამ ტექსტის შინაარსთან. ახლა რა მნიშვნელოვან მოვლენასთან გვაქვს საქმე. თუ ეს ტექსტები, რომლებიც ამ ტრაქტატშია წარმოდგენილი, ტრაქტატში იოანე ზოსიმე ამბობს, რომ ახალმა ნინომ მოაქცია და ჰელენე დედოფალმა ეს არიან ორნიდანი, ვითარცა მარიამ და
მართაი. ესე იგი, მარიამ და მართა სახარების პერსონაჟები, თეოფორული სახელებია, თივ შემოსილი სახელებია, ლაზარეს დები, ლაზარე დამწერლობა იშიფრება, ლაზარეს ორი დის შიფრ კოდები მოდის ბერძნულ და ქართულ ამბანურ ჯგუფებთან, ანუ დამწერლობით სამებასთან. ამ მიმართულებით ჩვენ შევისწავლეთ ქართული ასომთავრული რამაზ პატარიძის და ლინგვო-კულტუროლოგიური კვლევები ანა მესხის. ეს კვლევები ქართველურ, შუმერულ, ეგვიპტური, ლინგვო-კულტუროლოგია და პატარიძის წიგნი ქართული ასომთავრული. ამ წიგნების მეცნიერული შესწავლის გარეშე ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისაი არ გაიშიფრება მასთან, იმიტომ რომ წელი 1000 ვითარცა ერთი დღეი ისე გავიდოდა, რომ იოანე ზოსიმეს ეს ტრაქტატი არ გაიხსნებოდა. ახლა დაისმის კითხვა. ხშირად ისმის კითხვა დეშიფრირებასთან დაკავშირებით. კი, მაგრამ რა უჭირდა ამ მწერლებს და მეცნიერებს ეს ტრაქტატები და ეს ძველი ტექსტები პირდაპირი ენით არ დაეწერათ და გასაშიფრად დაეწერათ. საქმე იმაში გახლავთ, რომ იოანე ზოსიმეს ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისაი ეს არ არის ქართული იმისთვის გაკუთვნილი, რომ ქართული ენა აქვს და ადიდოს. თუ ენას აქებ და ადიდებ, ამის დამოწმებელი საბუთიც უნდა ქონოდა. ამიტომ ის ახდენს ბიბლიის ტექსტის დეშიფრირებას და შიფრ კოდებს თავაზობს წელი 1000 შემდეგ გასახსნელად, რამე თუ დარწმუნებული იყო იმაში და მარტო იოანე ზოსიმე კი არა, ვინც ამ ტექსტების, ამ ტრაქტატის ისარგებლა და დაწერა მარაგიზრახვითი ხელოვნებით სხვა ნაწარმოებები. ეს ნაწარმოებებია ლეონტი მროველის მეფეთა ცხოვრება ქართველთა მეფეთა და ნათესავთა მათთა შემოკლებულად მეფეთა ცხოვრება. ეს არის იოანე ზოსიმეს მიერ გაახლებული პროტომოქცევაი და პროტომოქცევაიზე იმიტომ შევჩერდი იმ კვლევებზე მე, რომ გურამ ყიფიანს კვლევის დროს, აი როდესაც ეს გათხრები ჩაატარა, იქვე აღნიშნული აქვს, რომ ავტორს ვინც დაწერა მოქცევაის წიგნი, ანუ დაწერა ნინოს ცხოვრება, მას უეჭველად ჰქონდა პირველ წყაროდ პროტომოქცევაი. პროტომოქცევაი ჩვენამდე არ მოუღწევია, ამდენად კვლევებმა აჩვენა, რომ იოანე ზოსიმეს მე-10 საუკუნეში დაწერილი აქვს რელიგიური ტრაქტატი ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისაი და ამ ტრაქტატის მეშვეობით აღდგენილი აქვს პროტომოქცევაის ტექსტი ქრისტიანული ეგზეგეტიკით. ქრისტიანული ეგზეგეტიკა ნიშნავს ტექსტი დაწერო ბიბლიასთან მიმართებაში განსამარტავად. ბიბლიასთან მიმართებაში რომ განმარტო ტექსტი, უეჭველად ჭირდება თეოფორულ სახელებს დეშიფრირება. თუ იოანე ზოსიმეს ტექსტი არ აქვს გაშიფრული და ხელში არ გვიჭირავს, იმ შიფრ კოდები, რომელიც დაკავშირებულია დამწერლობით სამებასთან, ლაზარე, მარიამ და მართაის კოდებთან, აი და ვერ გავხსენით ის და ის ვერ მიუსადაგეთ თანამედროვე კვლევებს, ის ტექსტი არ იხსნება და ბუნებრივია ჩვენ სხვა ტექსტებთან მისასვლელი გზები გვეკეტება. ამიტომ მე გაკეთებული მაქვს ნაშრომი, ბატონო გია, ის უწინდელი კვლევები 60 კვლევარს აქვს ნაშრომი გაკეთებული
შიფრი ივანეს ზოსიმეს ქებაიდა დიდებაი ქართული საენისაი მათ შორის აქვს უკანასკნელ პერიოდში ალეკო ცინცაძეს რომელიც აცხადებს რომ მან გაშიფრა ქებაიდა დიდებაი ქართული საენისაი და ეს შიფრის მექანიზმი გახსნილია ჩვენ გვაინტერესებს რა შიფრი გახსნა ბატონმა ალეკომ ერთი არა იქ რამდენიმე და დეშიფრირება თუ მოახდინა დეშიფრირების შემდეგ აუცილებლად კვლევა უნდა იყოს ნაჩვენები რომელიც ავთენტურობაში მოვა დღეს თანამედროვე კვლევებთან მეცნიერულ კვლევად ენათ მეცნიერებასთან იმიტომ რომ იქ ენის კოდებია გასაში ბატონი ალეკო მუშაობს იბერიულ მემკვიდრეობაზე და იბერიზმები ფაქტობრივად იმ დამწერლობაშია რომლითაც დაიწერა ბიბლია და ამ იბერიზმების გაშიფრის მეთოდი თუ მის ხელშია მაშინ ჩვენ უნდა დავინახოთ ლაზარე მარიამ და მართაის გახსნის მექანიზმი და თუ მას ეს აქვს მაშინ უნდა გვითხრას რომ ივანე ზოსიმეს ბოლო მუხლი იმაში ტრაქტატში მოითხოვს განმარტებლისგან ვისაც ექნება განცდა იმისა რომ მან გახსნა მან შეისწავლა კოდები და გამოიტანა სააშკარაოზე მაშინ ისე უბნება ბოლო რომ და ეს ყოველი რომელი წერილას მოწამედ წარმოგითხარ 100 ესე წელი ანბანისაი თუ ჩვენ გვაჩვენებს ამ წყაროს გაშიფრულ და ახალ ტექსტს ბატონი ალეკო მაშინ დავწმუნდებით რომ მას ქებაიდა დიდებაი ქართული საენისაი გაშიფრული აქვს სხვა შემთხვევაში ეს შიფრ კოდები დღეს ფაქტობრივად დახურულად ითვლება და ის დამწერლობითი სამების ამ წიგნებში მოცემულ კვლევებს შეესაბამება სხვანაირად ის გაშიფრულად ვერ ჩაითვლება. ხალბატონო მედია ამ საკითხებზე არაჩვეულ კვლევა ქონდა ზვიად გამსახურდი ესაც. ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ცნობილია ალეკოს ცინცაძის ნაშრომები თქვენთვის წიგნები არ არის ხელმისაწვდომი თქვენ არ ქონიათ მე შესწავლილი მაქვს მისი წიგნები მოელის დღეს ამას მეორედ მოსვლას აუფლისაცა და ასე შემდეგ მაგრამ მეორედ მოსვლა სიტყვის მეორედ მოსვლაზეა საუბარი მე ფიქრობ რომ აქ ძალიან საინტერესო დიალოგი უნდა გაიმართოს ამ თემასთან დაკავშირებით თქვენ საკმაოდ გაქვს მნიშვნელოვანი კვლევა ამ მიმართულებით მე ხლა როგორც ამ დარგში შორიდან მაყურებელი რომ გითხრათ ისე მე ეს საკითხები კარგად ვიცი ჩემი აზრი არ გამომითქვამს იმიტომ რომ იმდენი კვლევა არის 60-ზე მეტია ყველას ნაშრომი მეც მაქვს შესწავლილი უბრალოდ ახლა თქვენი ნაშრომი კარგად არ ვიცი დღეს ვისმენ ამ თქვენი ნაშრომის დეტალებს ეს სადისკუსიო თემაც ბევრჯერ იქნება ალბათ ჩვენ კიდევ მოგცემთ საშუალებას ფაზის აკადემიის კვლევები შემდეგ გადაცემას კიდე დაგითმობთ იმიტომ რომ მე ბევრი რამ შეკითხვა გამიჩნდა კიდევ თქვენი კვლევიდან გამომდინარე რიგ საკითხთან დაკავშირებით ამიტომ დღეს ჩვენ ამ გადაცემას ვერ დავასრულებთ ხალბატონო მედია უნდა გავაგრძელოთ კიდევ შესაბამისად დავიწყოთ ყველა დეტალის წარმოდგენა თქვენ რა გაქვთ გაკეთებული ყოველ შემთხვევაში დასკვნის სახით გითხარით ახლა ძალიან მოკლედ დასკვნის სახით დაწერება ყურებს მე ვეთქვით რომ კიდევ დეტალების განალიზებას შემდეგ გადაცემაში გავაკეთებთ დასკვნის სახით დღეს უნდა ვთქვათ შემდეგ თუ ივანე ზოსიმეს ქებაიდა დიდებაი ქართული საენისაი არ გაიშიფრა და გაშიფრული მასალის ფონზე არ იქნა ახალი ტექსტი მოქცევაი ქართლისაი გაშიფრული ის ჩვენ გზად ვეკეტება და ვერ შევისწავლით ლეონტი მროველის ცხოვრება ქართველთა მეფეთა და ნათესავთა მათ სადაც ყველა მეფე ასოცირდება დამწერლობასთან. ამდენად ჩვენი ტექსტები, ნარატიული ტექსტები, საისტორიო ტექსტები ორ დონეზეა დაწერილი, გარეგანი ლოგოსი, ანუ გარეგანი
ტანი ნაწარმოებისა არის ხორცი, სომატური ნაწილი, ანუ რაც გვინდა ის დავარქვათ განკუთვნილი მრავალთათვის პუბლიკისთვის საკითხი, რომ კარგად გაჯერდეს მასში სული, ქართული სული და ასე შემდეგ. შინაგანი ლოგოსი განკუთვნილი არის ბიბლიის სადამწერლობო სისტემის შესასწავლად, რომლისთვისაც საზოგადოება შუა საუკუნეებში ამისთვის მზად არ იყო და წელი 1000-ის გაშლის შემდეგ 21 საუკუნეში ფაქტობრივად დადგა ის დრო, როცა ეს ტექსტები სინათლეს იხილავენ და ეს ტექსტები წინასწარ უნდა დავაანონსო ბატონო გია, ეს ტექსტები წარმოადგენენ აქამდე ამბად ნათქვამ იმ საისტორიო წყაროებს, რომელსაც რუსთაველი თავისი ვეფხისტყაოსნის გასალექსად იყენებს. თუ მათ 200 წლით ადრე დაწერილი რუსთაველის ამ ქვეყნად მოვლინებამდე 200 წლის წინ დაწერილი ტექსტებია, რომელზედაც რუსთაველი ამბობს, რომ თვალთა მისდა უნათლოთა ენატრებად ახლად ჩენა. თუ ეს ტექსტები ახლებურად არ წარმოჩინდა, ის ჩვენი ისტორია ზღაპრის დონეზეა და ეს ისტორია ხელახლა უნდა დაიწყოს იმ გაგებით და ამის სათავე არის ასომთავრული ამბანის წარმომავლობის შესწავლა და მისი გახმწიფების. მე დღესაც წამოღებული მაქვს უამრავი გავაგზავნოთ ეს შემდეგში თქვენ ამ თემაზე 15 წელი იმუშავეთ. ეს მოკლე პერიოდი არ არის, ძალიან დიდი ხანია. მე ხლა გამახსენდა კიდევ იყო ასეთი არაჩვეულებრივი კაცი, მირიან ქართველი. მას აქვს რამდენიმე ნაშრომი და მისი ჯგუფია ახლა მოქმედებს, ჩვენ წევრად ყავთ ბევრი, ნანა სოლომონია ჩვენი წევრი, რომელმაც ეს დეტალები კარგად იცის და ამ ხრივ ჩვენ დისკუსია. მე ამ წიგნების მე კარგად ვიცნობ ამ წიგნებს. მე ძალიან კარგად მაქვს შესწავლილი რიგი სხვადასხვა მკვლევრის მოსაზრებები. ანუ მე არ ვუყურებ როგორც ამ საკითხს, როგორც შორიდან, როგორც მე დილეტანტი არა ვარ ამ საკითხებში, მაგრამ უფრო მინდა რომ ეს გამოკვეთილად საზოგადოებისთვისაც ცოტა გაუგებარია ბევრი რაღაცა. ასეთი ესე იგი შაქსოვა ტექსტში რომელსაც გაშიფრვა ძალიან რთული აღმოჩნდა, როცა ჩვენ დეშიფრაციას ვახდენთ რაღაცა ტექსტებისაც ის ასეთი სირთულეები ჩვენ იქ არ გვაქვს, იქ სხვა მეთოდებია, მაგრამ ასეთნაირად რომ ხატრულად ჩაქსოვილია იქ მე ბიბლიის კონტექსტი ყველაფერი გათვალისწინებულია, ამიტომ მე კიდევ გადაწყვეტილება მივიღე ხალბატონო მედია რომ უნდა მოგისმინოთ შემდეგ გადაცემაში და ტელემაყურებლებს ვეტყვით რომ ვაგრძელებთ ამ გადაცემას. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები გამოკვეთა ქალბატონმა მედიამ და კიდევ მივცეთ 1-2 სიტყვა სამადლობელიან და მშვიდობისთვის რომ შემდეგ გადაცემაში კიდევ გვეტყვის სიახლეს. დიდი მადლობა მოწვევისთვის ბატონო გია. ეს თემა იმდენად გლობალური და ფართოა რომ ასეთ გადაცემებში ვერ მიიტან მაყურებლამდე პრობლემას გამოკვეთილად ისე როგორც საჭიროა, მაგრამ ერთი რამე უნდა ვიცოდეთ რომ კვლევები და კვლევები სულ ჩვენი ისტორია დამარხულია ტერმიყრილია და წინა პლანზე უნდა გამოვიტანოთ ავალაპარაკოთ უნდა ეს ტექსტები. ისთვის ვართ ახლა ფაზის აკადემიაში ეს ღმერთმა იდება მოგვეცა ამის საშუალება დაუშვა ამ თემებზე საუბარი ადრეულ პერიოდებში შეუძლებელი იყო. ახლა გვაქვს თვისნებით რომ ჩვენ ეს თემები გავშალოთ. ყოველ შემთხვევაში იმ კატეგორიის სპეციალისტების გასაგები გავხადოთ, რომლებიც ამ საკითხებში სხვანაირად არ გამოვა, იმიტომ რომ კვლევები არის მთავარი, რომ მართებულად წარმართოს ისტორიის მიმართულება. დიდი მადლობა გადაუხადო ქალბატონ მედიას მობრძანებისთვის და როგორც შეგვიძლია კიდევ ერთხელ ვიმეორო, რომ კიდევ გავაგრძელებთ. რამდენი გადაცემა იქნება საჭირო ქალბატონო მედია ფაზის აკადემიის კვლევები დავუთმობს თქვენს გამოსვლას, იმიტომ რომ სწორედ ფაზის აკადემია
ის უძველესი აკადემია, რომელსაც ჩვენ 1891 წელი შეგვისრულდა, უკვე წერილობით წარგლების მიხედვით და ჩვენ სწორედ ეს პრიორიტეტები გვაქვს გამოკვეთილი, რაც შეიძლება სამეცნიერო კვლევები და ლოზუნგადაც ესა გვაქვს სახელმწიფო მეცნიერება და რელიგია. და ესე იგი საერთოდ გვაქვს კიდე აღებული ესეთი ლოზუნგი საგუნიდან უგალობოთ ღმერთსა მეცნიერებს. ჩვენ ამ გზას ვადგივართ მეცნიერებით ხოლო სწორი ლოგიკური სამეცნიერო წყაროების დატვირთვით და ანალიზით გაკეთდება შესაბამისად მე ამას მოველი შემდეგ გადაცემით. მადლობა მოწვევისთვის, მადლობა ტელემაყურებლებს. დიდი მადლობა ტელემაყურებლებს, რომ ჩვენ გვისმენ და კარგად ბრძანდებოდეთ.